اسمي ديسكو ماشي ها باباجي هاشي الشنطة أنا هاشي الشنطة هاي ناخشي أنا غوري ساعتي ما بيجي كيت خو جرابس خو بس خو غشي الوردة أبويا نخلي خو ساعتي سنو بقويسي ناصريه تيزه ها ما تشوي غميريا خلاص شاولت خور ما بغي انا تشوفش كي خا يا اسمو ماشي لو منفا كي خا يا ودي ეს უმნიშვნელოვანესი დღე არის თამარის ცხოვრებაში, რომელსაც თავის მამასთან ერთად უნდა ხვდებოდეს, გიორგი ბერუაშვილთან ერთად უნდა ხვდებოდეს ჩვენ გმირ პოლიციელთან, რომელიც კრიმინალის ტყვიამ იმსხვერპლა. მე ძალიან მიმზიმს დღეს მის მაგივრად შვილის სკოლაში წაყვანა, მაგრამ ერთ სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ ესეთ შვილებზე, ჩვენი გმირი პოლიციელის შვილებზე, რომლებმაც თავისი სიცოცხლე კრიმინალთან ბრძოლაში შეწირეს, მათ შვილებზე ყოველთვის იზრუნებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მართალია, ჩემი შვილები გრძნობენ თავიანთი მამის დანაკლის, მაგრამ სხვა მხრივ, ჩვენი სამინისტროს მხრივ, ჩვენი პოლიციის მხრივ, ისინი გრძნობენ თანადგომას პირადად მეც და ამისთვის უღრმესი მადლობა. ეს იყო დღევანდელი დღე დასტური იმის, რომ ჩვენ გვერდში გვიდგა შინაგან საქმეთა სამინისტრო.